მთავრობის ხდომა მიმდინარეობს ამ წუთებში სახელმწიფო კანცელარიაში. მინისტრთა კაბინეტი 24 საკითხს განიხილავს. მანამდე კი კომენტარები გაკეთდა სტიქიის შედეგებზე. გურამ როგავა მოგვაწოდებს ინფორმაციას სახელმწიფო კანცელარიიდან. გურამ, შენ პირდაპირ ეთერში ხარ. Stikit miqenebuli zaralis odenoba 1 milioni larit gaizarda saerto jamshi zaralma 6 milioni lari sheadgina. Amis shesakheb kommentarebi mtavrobis sxdomis daatsqebamde gaaketes finansta energetikis regionuli ganvitarebisa da infrastrukturis ministrebma, rogorc isini aghnishnaven, tanxa gamoiqopa premier ministris sarezervo fondidan. Ba 1 milionit kidev gaizarda, tamatebit gvaqt chven mtsxetis rayonshi დაზიანებული სახლები, კერძო სახლები ძირითადად არის სამეგრელო რაიონში. მიმდინარეობს უკვე აღდგენითი სამუშაოები და უახლოეს მომავალში დასრულდება. მე ასევე მინდა ვთქვა დაკარგული მეთევზის გვამი ნანახია უკვე. კიდევ ერთხელ მინდა მწუხარება გამოთქვა და მიუსამთავრო რომ ის ოჯახს. ყველგან მიმდინარეობს სარეაბილიტაციო სამუშაოები, სრულად ნაშოვნია როგორც ხის მასალა, ასევე სახურავები იმისათვის, რომ დროულად მოხდეს დაზიანებული სახურავების აღდგენა. აჭარაში ასევე მიმდინარეობს ნაპირის დასუფთავებასთან დაკავშირებული სამუშაოები და ის თითქმის დასრულებულია. გაკეთდება პირველადი გამაგრებითი ღონისძიებები ადგილობრივი რესურსებით, ხოლო მუნიციპალური განვითარების ფონდიდან ამ წლის მეორე ნახევარში დავიწყებთ დიდ პროგრამას, რომელიც ნაპერდაცვის ღონისძიებებს ეხება და სრულად მოხდება ნაპერდაცვასთან დაკავშირებული ღონისძიებების განხორციელება. 6 მილიონამდეა დაცული ზარალი, ამიტომ ყველა ის მუნიციპალიტეტი მიიღებს დამატებით ტრანსფერს ამ 6 მილიონის ფარგლებში, იმის და მიხედვით, რომელ რაიონში რა მდგომარეობა და შეევსება ის დანახარჯი, რომელსაც მანამდე გაწევენ ბიუჯეტები. Როგორც მინისტრები აცხადებენ, უკვე დაწყებულია სარეაბილიტაციო აღდგენითი სამუშაოები, ასევე ნაპირსამაგრი სამუშაოები. ძირითადად რეგიონებში დაზიანებულია კერძო საცხოვრებელი სახლები. რაც შეეხება მთავრობის დღევანდელ სხდომას, დღის ეს რიგით მინისტრთა კაბინეტი 24 საკითხს განიხილავს, მათ შორის უმეტესობა შეეხება ენერგეტიკის, ფინანსთა, ეკონომიკის ჯანდაცვისა და განათლების საკითხებს.